დიახ, მიმები. დღევანდელი ვიდეოს სპონსორი არის Honeygain-ი. Honeygain-ი არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი პასიური შემოსავლის აპლიკაცია, რომელიც იყენებს შენი ინტერნეტის 10%-ს, სულ რაღაც 10%-ს და ვსიო, ამითი გამოიმუშავებ ფულს. ესეთი ადვილია, დიახ. უბრალოდ შედიხართ საიტზე, სხვათა შორის ჩემი პრომოკოდით თუ დარეგისტრირდებით, $5 უკვე გექნებათ ანგარიშზე. შედიხართ საიტზე, რეგისტრირდებით, იწერთ აპლიკაციას, აინსტალირებთ აპლიკაციას. 1 2, აი ესე ხდება ყველაფერი. ჩემი პრომოკოდი და ლინკი იქნება აღწერაში, რომლით შეძლებთ რეგისტრაციის გავლას და $5 ეგრევე ანგარიშზე დასმას. Honeygain იმუშავებს Windows-ზე, Mac-ზე და Android-ზე. დაყენებულ აპლიკაციას როდესაც გახსნით, შეიყვანთ იმ მონაცემებს, რითიც დარეგისტრირდით და Honeygain-ი დაიწყებს თავისთვის მუშაობას. ლინკი, როგორც გითხარით, იქნება აღწერაში, შეგიძლიათ გადახვიდეთ და გადმოიწეროთ. What up? It's Becca. გამარჯობა ხალხო, როგორ ბრძანდებით? დაბრუნდით მომდევნო ვიდეოთი. იმედია გაიგეთ რა ვთქვი. მიმების მომდევნო ეპიზოდი, ჩემო კარგებო. წინა ვიდეო გავიყვანეთ ტრენდებში. ძალიან მაგრები ხართ, რისთვისაც ძალიან დიდი მადლობა. რა ვიცი, იქნებ ეს ვიდეოც გავიდეს ტრენდებში, რატომაც არა. თუ არის ეგეთი რამე შესაძლებელი, საერთოდ. ზედმეტი ლაპარაკის გარეშე დავიწყოთ და შევხედოთ თქვენს მიმებს. პირველი მიმი, რაც მივქარე ვიცი და გამოვტოვე, ახლა შევხედოთ, არის ეს ვიდეო. ეს ფილმი ნანახი მაქვს, ძალიან მაგარი ფილმია და არ ვიცი რა გააკეთეს, ასე რომ ვნახოთ. Call 911! It's working! Come on! Leave me alone, Bill! God, go that way! ხო, ანუ მაგარი ისა, მაგარი მსახიობია ეს და ეს კინოც მაგრა მომწონს. ბრავო, კაია. კაი შარჩეულია. როცა ქრაშს მიწერე და პასუხი დაგიბრუნა. ოკეი. მამამ პირველად იყიდა ფოტოაპარატი. იღებს? მუშაობს? ა? ეს არის მგონი ყველაზე პირველი ვლოგი, პირველი დიდი ვლოგი, რაც გადავიღე, ხო? შეიძლება. ზაღოლ, 8000 მილიონი ვიმქულა, რა თქმა უნდა. როდესაც ირაკლიმ თქვა, რომ პატლავე დევამზე მიმები არ დასტურდება. ამოვიდა ყელში და მაგიტო. ასე რომ აღარ დასტურდება. თუ ძალიან რაღაცა ეპიკურად სასაცილო არ იყო. რა გამოვიწერე და რა ჩამოვიდაო. ჩემი მანქანა მაინც მირჩევნია. არ ეხა რომ მყავდეს გავყიდიდი ჩემ მანქანას დიდი სიამოვნებით, მაგრამ მაინც მირჩევნია ამ მომენტში. მომენტი, როცა ზედმეტი ბოტოქსი მოგივიდა ამ დროს მე. არ ვიცი ეს განახეთ თუ არა, მაგრამ ძალიან მაგარი ნახატი არის ეს. იმენად ძალიან მაგარი არის. ეტყობა რომ მად არის გაკეთებული. საღოლ, გიწვალია. გოგოები, რა მაგარია Photoshop-ი ლამაზი გამორჩდები ბიჭები Photoshop-ში, წვეთში ეგრე არის. სადაც Photoshop-ს ვხედავ, ყველგან ეგრე ამახინჯებთ ფოტოებს, ბიჭები, ვამახინჯებთ. ჩრდილების კლონების ტექნიკა. კარგია, მომეწონა. 700 მილიარდი მიმქულა. უეჭველი თან. ბლენდერა ხმლით, ბლენდერა პისტოლეტით, ბლენდერა AKM-ით, ბლენდერა პულიმიოტით. ბლენდერა ჩოთკით, რა თქმა უნდა, ძმაო ეს არის ულტიმეიტ იარაღი. ყველას და ყველაფერს ჯობნის. შემდეგ ნელა ზვიადში მოვიტოვო ჩოთკის დამატებას. უეჭველი თან. კარგი მიმია, მაგრამ დავიღალე ამითაც უკვე. წაგ ბევრი ჯერ მეორდება. რა შევუკვეთე და რა ჩამოვიდაო. მე ვღებავ კედლებს და არა ვწმენდ ფანჯრებს. არა, ეგეც შემიძლია. საწმენდი თუ იპოვე, მაგასაც განახებ სადმე, მაგრამ მიგიდია სადღაც. მე როდესაც ჩემს შეყვარებულს სხვა ბიჭთან ერთად ვხედავ, ვიღაცას ჩოთკი მოხდება. უეჭველი თან. ვიცავ. ოღონდ მე მჭირს კორონავირუსი 32 წელიწადია, აგერ მაგრამ ვუძლევ. აგერ მიდის. ვუძლევ ასე რომ ნუ გეშინიათ. ბაზარი არა. სლენდერა, შმლენდერა, ბლენდერა. არა მეგობარო, ეს არის სლენდერა, სლენდერას კლონი და ბლენდერა. დაიმახსოვრე. ტრიო ბლენდერა. აახ, ეს ფოტო იმენა ააგდეს და აღარ ჩამოაგდეს. შენთან მინდა აი დუნია, აი მზე და აი მტვარე მოიამე ღამ გადმოიჩემ შეიხარე და გამახარე. სხვა ვინ თუ არა ირაკლი, რა თქმა უნდა. ყოველთვის ეთვლება ამ კაცს. გავიგეთ! ზედიზედ მიყოლებული იყო თან ეს მიმები. ჩოთკი და კლავიატურა. ოკეი. ბაზარი არა. მე ვყიდულობ მზეს უმზირას 50 წლის წინ გარდაცვლილი ხალხი მომე. ხო არ ღადაობ ძმაო, იმენა მხეცი არის. როგორ იქცევა ეგა კაცო? იმ დღევანდელი ჩაკიდე რომ გადაუშვია ის ხმორები და გადაუჯექიათ იქ გამოსტანი. ეგ არის საქმე? ვინა ყოფილა კაცო ესა? არა, კარგად დააჯდა, ვერაფერს იტყვი. Nice. მასწავლებელი, დაიმახსოვრე ცხოვრებაში ვერაფერი გამოხვალ. მღებავი ბლენდერ. ვღებავ კედლებს ხარისხიანად. სადაა ბლენდერა, როცა აქა წმენდელა. მიმქულა ბლენდერი. მე ვეძებ პატლაია დევამზე მიმს. ირაკლა. მე ბოდიში მეგობრებო, აღარ დასტურდება. აი თურმე ეს ბავშვი რას აკეთებდა რო არ მანახა ჯოთქმენი. არა, რაც გამოსდის, გამოსდის იმენა. I want all the views! Please, no! Don't take my views! Your views are mine! Because I'm Shadow Man! ეს ან ვიღაცას ჩემნაირ ლოგოიანზე იძახის, ან თვითონ აქ ეგეთი ლოგო, ან რაღაცა ხდება აქ. გამირკვიეთ ვინ არის, ასზე არა ვარ. უეჭველი უნდა ვიპოვოთ. საქმე ჯი, შემიძლია ღებვა, შეგიღებავთ კედლებს ხარისხიანად. დამირეკეთ, ნომერი აღწერაშია. არა მართლა, არ არის აღწერაში. ტყუილად მოეძებ. შემიძლია ღებვა, კედლებს შეგიღებავთ. ხარისხიანად. დაიქრეს ბიჭო! რემონტი არ მეეწონათ, რემონტი. მეეწონათ რემონტი. არა ძმა, ჩემი კლიენტი ყველა კმაყოფილია. ბლენდერმენი და მწმენდელმენი. რომელი უფრო ძლიერია დაწერეთ კომენტარებში. ოკეი, Iron Man-ის რაღაც პონტია. დიდი ხანი ხო არაა ცოტა? What up? It's Becca. კაია მცდელობა მომეწონა, მშვენიერია. ზაღო. კიდე რამდენი ხანი გრძელდება? კაი იყო, მომეწონა მცდელობისთვის 10 ქულა ძმაო, მშვენიერი. კი არა და 8 მილიონი მიმქულა. ძმაკაცი დამიტოვე მე. ბაზარი არა. შეიძინეთ ბლენდერას ვოთქები იაფად, ჩოთქები. პატენტია მეგობრებო, აი ეს არის ნაღდი. უნდა იყოს ამ ზომის და უნდა ქონდეს ჟანგი. ალბათ ჟანგი აქვს ამას, მაგრამ ამ ზომის არ არის. ეგ არის ამის პატენტი. დაიმახსოვრეთ. ბლენდერა და სლენდერა. ცუდი როჟაა მეგობარო. იმენა ძალიან ცუდი როჟაა ბლენდერა. მომავალში იმის ნამდვილ სახეს ნახავთ. ზუსტად არ ვიცი როდის, მაგრამ ნახავთ. ცუდი ტიპია. ან იმედია ვაფშე არ ნახავთ. ბლენდერა და სლენდერა. მთლად ეგრეც არაა მეგობრებო, ერთ ლეველზე ვართ. ჩოთქმენი ხოძზეა მეგობრებო, ჩოთქმენი. კიდე რამე ახალი სუპერგმირი უნდა შევქნა, არ მაინტერესებს. ბლენდერი და ბექა. კაი მოფიქრებაა, მაგრამ ჯანში ვერ მძობნის. მძობნის. ბექას ვიდეო და ჩემი მიმი. ოკეი. ეს არის მონალიზას ორიგინალი ნახატი. ესეთი იყო თავიდან, მერე გადააკეთეს. მშვენიერი შესრულებულია. ყველა მიმქულა ვაფშე. ბლენდერა ვარჯიში შემდგომ. წეთში ეგრე ვგრძნობ თავს. ერთ სიმაღლე არ მწყობს ხარ თორე დარჩენი იმენა ეგეთ ტანზე ვერ ხარ, კამერაში ვერ ხედავთ, მაგრამ ხო ხარ. ვინ უსმენს პარტლამაია დევამს გეხვეწეები სლენდერ. ბაზარი არა. იქით მეზობლები მყავს სულ გაგიჟებული პარტლამაია დევამს უსმენენ. ჩემი ბრალია ალბათ. კაი ხო არ ღადაობ. ისე ერთი ორი დღის წინ, ანუ ვიძინებდი კაკრას რა და ფანჯარა ღია მაქვს, ნუ ნიავი შემოვიდეს ყოველთვის და ბოლო ხმაზე ვიღაცამ ჩართო ეს მუსიკა, კინაღამ გადავუხტ ფანჯრიდან, კინაღამ ვცე მე არ ვიცი რა მჭირდა. PewDiePie-ს meme review ჩვენი მიმების წინააღმდეგ. ასნა ეხა ჩვენი ჯობნის ეხა რას იზავ? რაც მაგრები ვართ, ქართველები ვართ, ე, შტო. როცა აღარ იცი კუნთები როგორ გაამარიაჟო. არა, მე ძმა ეგეთები არ მრჩევია კაცო, კუნთების მარიაჟი არა ის კაცო. მტერი ეჩხუბება ნარუტოს კლონების არმიას. უკან დამალული ნარუტო და მისი კლონი. სულ ეგრე არის. წეთში ეგრე საიდან ჩნდებიან აზზე არა ვარ. ბლენდერა, სლენდერა და ჩოთქელა. ჩოთქმენი, ჩოთქელა, ჩოთქელა თუ ჩოთქმენი? მგონი უფრო ჩოთქმენი უხდება, ხო? ჩოთქელა? მასწავლებელი ბავშვებო არ დადეგებზე ხო კითხულობდით წიგნებს? მე რომელიც ბლენდერას ყურების მეტს არაფერს ვაკეთებდი. ახლავე მოგიგვარებ ძმაო მაგ პრობლემას. მასწავლებელს გავუგზავნე ეს სკრინი და ვუთხარი, რომ საგანმანათლებლო ვიდეოებს უყურებდი. გავუგზავნე? მშვენიერ, მოგვარებულია. არაფრის. ხო არ გადავ, პლასტელინით გააკეთა ტიპმა საღოლ. კაია, ბრავო, მაგარია. ჩემ ეს შენი დახატულია? ეს კონა აი ხელში და ტეშტო რაღაცა დაჭრილი ვარ, იმენა ნაომარი ვარ და უეჭველი მოვიგი ომში საღოლ. ზვიადი არხის ამყვავებელიო. მაგით აყვავდა ჩემი არხი, სხვა კი სხვა არაფრით. მოგესალმებით მეგობრებო, დღეს მე მინდა დახმარებათ, მხოლოდ აღმოვაჩინეთ საშინელი სერიული მკვლელი ბლენდერი, თქვენ პიროვნებას ახლა ხედავთ ეკრანზე, ძალიან გთხოვთ თუ სადმე შეამჩნევთ აუცილებლად შეგვატყობინეთ. მას მიუძღვის ბრალი ძალიან სასტიკ საქმეებში, მაგალითად როგორც არის საცივის გაკეთება, ის ასევე არის მიქსერის ბიძაშვილი და მოგეხსენებათ მიქსერმა 60 კრემი ამოიყვანა. ასე რომ თუ სადმე შეამჩნევთ ამ პიროვნებას, დაგვიკავშირდით ნომერზე ესა და ეს. კაი იყო მამაწონა, საღოლ მაგარი ხარ. ძმაკაცი, შენი საყვარელი ბოროტი პერსონაჟი ვინ არის? მე, სლენდერმენი, უფრო ბლენდერმენი, მაგრამ კაია. კაი გაკეთებულია. ყოჩაღ. სლენდერა, ბლენდერა და მწმენდელა. ვსო, წმენდელა ხოძეა იმენა მოიხოდა. და აი ისიც მწმენდელმენი. გამოდის ნელა ზვიადი 4, რომელსაც ვერავინ დახუროს, ბექა და თავისი გამოთვლები. 100%-იანი. ცოლი რამის გაკეთება მაინც იცოდე ამ დროს შენ. ვღებავ კედლებს, ქალო. წმენდელა, სლენდერა, ბლენდერა, ვსო, ყველა მიმი ამაზე იქნება, აცი, აბსოლუტურად ყველა. ამ მიმმა ჩემი აზრები წაიკითხა, იმენა ახალი სახელი და ხალხი ბლენდერა. შოთქმენი ჩვენი გადამრჩენელი. არა, იმენა კარგად აკეთებენ ამებს, საღოლ. უხდება ხო არაფერი ისეთი, მაგრამ უხდება. რა მახსენდება როცა მწმენდელა მესმის? არა, ნუ ხო იცი, რაღაცა ისე. აი ეს უკვე არის ორიგინალური, სათვალეები გამოიყენა ფრთებად, საღოლ. ნაის, 8000 მილიარდი მიმქულა. ამ ბლენდერ. არ ძველდება ძმაო, იმენა ყველაფერს უხდება. ამ ბლენდერ. აუ ეს რა ქენი? მგონი ახალი ტრენდი შემოვა ეხლა, კერხელ ბიემი. დაგვეღა ხალხო, კიდევ ერთი პერსონაჟი შემოგვემატა. კერხელ ბიემი. ბლენდმენი, რამდენად უნდა გადააკეთოთ მოკლედ ეს სახელი, რამდენად? მშვენიერი. მომეწონა. ხო, ნუ ეს ვიდეო ცოტა პატარა გამოვიდა, მაგრამ მეტი დრო ფიზიკურად არა მაქვს. მადლობა ყველას, ვინც დაპოსტეთ მიმები. გავაგრძელოთ, არ შევჩერდეთ, მეტი ორიგინალურობა! მადლობა რომ უყურეთ ამ ვიდეოს ბოლომდე, გამოიწერეთ ახლა თუ ახალი ბრძანდებით, დალაიქეთ ეს ვიდეოს კიდევ უფრო მეტი სახალისო ვიდეოს სანახავად, მე კიდე გნახავთ შემდეგში. მადლობა კიდევ ერთხელ ყველას და.